BMG ჯერჯერობით ნარჩენების სეპარაცია სრულად ადამიანის კეთილნებაზე და მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზეა დამოკიდებული, თუმცა 2019 წლიდან ნარჩენების დახარისხება სავალდებულო იქნება BMG-ის მაყურებელმა და მკითხველმა იცის ეს თემა. 2014 წელს დამტკიცდა საქართველოს კანონი ნარჩენების მართვის კოდექსია საუბარი, რომელიც შესაბამისობაში ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნებთან კოდექსის თანახმად 2019 წლიდან კი ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტმა უნდა უზრუნველყოს მუნიციპალური ნარჩენების სეპარირებული შეგროვების სისტემების ეტაპობრივი დანერგვა და მისი ცხადია გამართული ფუნქციონირებას. პირად პასუხისმგებლობასთან ერთად მნიშვნელოვანია ამ ნაწილში ბიზნესის ჩართულობას და პასუხისმგებლობას, რომელსაც საკუთარი საქმიანობის კანონთან თავსებადობისთვის მერწმუნედ საკმაოდ ხარჯიანი და მასშტაბური გადალაგება სჭირდება. ჩვენთან სტუმარია, იგი გახლავთ გივი კალანდაძე, იგი IP ჯორჯია პლასის თავმჯდომარე გახლავთ. მე მოსმენსალმები დიდი მადლობისთვის. მოდი ჯერ პირველ რიგში ვისაუბროთ ჯორჯია პლასზე, ანუ რა ტიპის ორგანიზაცია, როდის შეიქმნა და ეჭვი მაქვს რომ მიზნებზე რო გადახვალთ, იქ უკვე გამოიკვეთება კარგი გახურება უკვე ჩვენს ძირითად თავარ თემაზე. მადლობთ მოწვევისთვის, დილამშვიდობის უყველას. ჯორჯია პლასი დაარსდა 2018 წლის აპრილის ბოლოს. ეს გახლავთ არაკომერციული, არამომგებიანი ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია ერთი მოვალეობა, ეს გახლავთ წარმოების გაფართოებული ვალდებულება. წარმოების გაფართოებული ვალდებულება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალაში შესული ნარჩენების მართვის კოდექსიდან გამომდინარე, ეკისრებათ იმ კომპანიებს, რომელთა პროდუქციის ბაზარზე გატანის შედეგად წარმოიშობა ნარჩენი. და ასე რომ ვთქვათ, ევროპული პრინციპებიდან გამომდინარე, ყველა მეწარმეს ექნება ვალდებულება კანონის მიხედვით, რომ ბაზარზე გამოტანილი თავიანთი პროდუქტიდან წარმოქმნილი ნარჩენების საციცოცხლო ციკლზე იქნება პასუხისმგებლები. შეგიძლიათ თუ არა თქვენს დამიდასტუროთ პროლოგში ჩემს მიერ გაჟღერებული, რომ ჯერ კიდევ 2014 წელს მიღებული ეს კოდექსი არის სრულ შესაბამისობაში ევროკავშირის მოთხოვნებთან და აქ რაიმე ტიპის საკანონმდებლო ცვლილება ბატონ გივი საჭიროებს აი ამ კუთხით ოღონდ ცხადია ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით არ საჭიროებს ჩვენ და ეს არის სრულ შესაბამისობაში და ევროპელებმა ეს დაადასტურეს. კი ბატონო, მე უნდა ვთქვა რომ გარემოწაწვითი პაკეტი, როდესაც მზადდებოდა ევროკავშირის ხელშეკრულება, ასოცირების ხელშეკრულება ერთ-ერთი წარმატებული იყო საქართველოს მხრიდან. და ყოველთვის აღიარებული იყო. ყოველთვის აღიარებული როგორც ევროპული პრინციპების მატარებელი და გამტარებელი. კარგი, მაშინ ესეთი კითხვა. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ორ კითხვას ვაერთიანებ ერთში, 2014 წელს მიღებული ესეთი კანონი. დღეს 2019 წლის მიჯნაზე ვართ. თქვენ შარშან მაინც შექმნით ასოციაცია. კანონის თანახმად. და ესეც კანონის მოთხოვნა. დიახ, ისევე კანონის მოთხოვნა. გახლავთ ნარჩენების მართვის კოდექსში გახლავთ თავი მიძღვნილი წარმოების გაფართოებული ვალდებულებასთან. ეს ინგლისურად აბრევიატურა გახლავთ EPR. Extended Producer Responsibility. ნიშნავს იმას, რომ აქამდე რაც წარმოუვლებს ვალდებულებები გააჩნდათ, კიდევ დაემატა ვალდებულება, გაფართოვდა მათი ვალდებულება, ესე იგი გარემოსთან დაკავშირებით ისინი უფრო მეტად ზრუნველები უნდა გახდნენ. ამიტომ დაერქვა მას გაფართოებული ვალდებულება. იქ ერთ-ერთი დებულება ამბობს, რომ წარმოებული ვალდებულია ან ინდივიდუალურად მოაბას თავი ამას ყველაფერს, ან კოლექტიური სახით. გაერთიანების, მეწარმეთა გაერთიანების დაარსებით. ასე რომ რამდენიმე მსხვილმა საყად მოაზროვნა მეწარმემ უკვე დაარსეს ეს არასამთავრობო, არამომგებიანი, არაკომერციული ორგანიზაცია, რომელსაც ჯორჯია პლასი ქვია. თუმცა მეორე მხრივ ამ IP-ის დანიშნულება არის იმ უპასუხისმგებლობების გამოღვიძება და დროულად ჩართვა ამ ყველაფერში, რათა მათ გაუღვივდეთ კანონით გათვალისწინებული ვალდებულებებიც. ამიტომ ჩემი შემდეგი კითხვა არის გავიგე კანონის მოთხოვნა რო იყო ამ ასოციაციის და ბიზნეს გაერთიანების შექმნა, მაგრამ რამდენად მზად არის ბიზნესი და რამდენად მომზადებული შეხვდა მიუხედავად იმისა, ბატონ გივი, რომ ჯერ კიდევ 5 წლის წინ ეს კოდექსი არსებობდა. თუ მართვის მოწმობებს ბოლო 10 წუთში რო ცვლიან და რიგი რო დგება კილომეტრნახევრიანი, მაგ დღეში ვართ. კითხვა მე მგონი დროულია და მე მგონი საინტერესო.
უნდა ვთქვათ, რომ თვით ნარჩენების მართვის სტრატეგიაში, რომელიც ასევე რამდენიმე წლის წინ დამტკიცდა საქართველოს მთავრობის მიერ, იქ წერია, რომ ერთ-ერთი დებულება გახლავთ მოთხოვნა, რომ მსხვილი მწარმოებლებთან უნდა დაიწყოს მთავრობამ, სახელმწიფომ კონსულტაციები. მსხვილი წარმოებლები გავერთიანდით, რამდენიმე მსხვილი წარმოებლი გავერთიანდით. ყველა არა, სამწუხაროდ სხვადასხვა მიზეზის და გამო. მე მგონი ბევრმა არ იცის, რომ ამგვარი დებულება არსებობს ამის თანამშრომლობან კანონში, რომელსაც შეუძლია საკმაოდ დადებითი მუხტის შემოტანა და ასევე ძალიან რთული სიტუაციის შექმნა ყველა მეწამლისთვის თუ არ მოვედით კანონმდებლობასთან შესაბამისობაში. მე ესე ვიცი, რომ ალბათ ისევ ევროკავშირის სტანდარტების მიხედვით დაიგეგმება საკმაოდ მკაცრი სანქციები მასთან შეუსაბამობაში მოსვლის შემთხვევაში. იმიტომ ეს გამოცდილება საერთაშორისო რას გვაჩვენებს რეალობა? იმის გათვალისწინებთ, რომ ყველა კომპანია არ არის არც ამ გაერთიანებაში და ყველას პოზიციის ეხლა 4 დამფუძნებელი, 2 შემოგვიერთდა. ერთი ფიქრობს ისევე შემოერთებას, იმიტომ რომ უკვე კონსულტაციები ქონდა. თქვენ ორი შესაძლო განვითარება ახსენეთ. ფაქტი არის, რომ ევროკავშირის ეს სტანდარტი ქვეყნისთვის კარგია, კარგი შედეგებისთვის არის ის გაკეთებული, რომ არ უნდა იყოს მრავალი კუთხით კარგია. ზუსტად ერთი წლის შემდეგ ჩვენ ამ სტუდიაში სავარაუდოდ დიდი ალბათობით გვექნება დრო, როდესაც ვიტყვით, რომ ერთი თვე დაგვრჩა თქვენ ან სხვა კომპანიები და ამ ერთ თვეს რა უნდა მოვასწროთ. რა რეალობას ხედავთ თქვენ? ეს ერთი წელი ვიდრე შესრულდება, ამ ერთ წელში რა რისკები არსებობს, რისი გაკეთება არის საჭირო, რომ ერთი წლის თავზე ამ სტუდიაში როგორც ბევრ სხვა თემაზე არ მოხდეს, დასხდნენ კომპანიები თუ სახელმწიფოს წარმომადგენლები, რომელსაც აღსრულება და მონიტორინგი ევალება და თქვენ რომ ჩვენ ვერ ვასწრებთ უბრალოდ ერთ თვეში. ხო, პასუხისმგებლიანი ბიზნესისთვის ხო საკმარისზე მეტი დრო იყო რეალურად ბატონ გივი ეს წლები. დიახ, 2014-დან ვიდრე დღემდე, 2014-დან კი ბატონო, თუნდაც 2018-მდე ვიდრე შეიქმნებოდა. იყო თუ არა ეს საკმარისი დრო და რამდენად მისაღები იქნება ვინცობაა და ვიღაცებმა თქვეს, რომ გადავიტანოთ როგორც იძახიან უმეტესობა. არა, ვიღაცებს შეიძლება იყოს მათ შორის სახელმწიფო, რომელიც ამბობს, რომ მე ვერ უზრუნველყოფ, ან ვერ შეასრულებ. აგერ მოვუსმინოთ, ამიტომ გივის მოსაზრებას. მე მგონი საკმარისი დრო იყო იმისთვის, რომ ყველას გაეგო ამგვარი კანონის არსებობის შესახებ და კანონში სპეციალურად მიძღვნილი მუხლის შესახებ, გაწერილი ნორმებით და მოთხოვნებით. ეხლა ვართ იმ ეტაპზე, რომ გარემოსა და ბუნებრივი რესურსების და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ეკონომიკის და მდგრადი სამინისტროსთან ერთად შეიმუშავებენ დებულებებს სხვადასხვა ნარჩენების ტიპებისთან დაკავშირებით წარმოების გაფართოებულ ვალდებულებას, რომელიც არეგულირებს. თუმცა ჩვენ ეს დებულება ჯერ არ გვინახია სამწუხაროდ. ისევ კანონის მიხედვით ეს დებულებები ძალდაცვას შევიდეს 2018 წლის ბოლოსთვის. გაისად არა, ეხლა 2018 წლის ბოლოსთვის უკვე ამოქმედდეს ბატონო. უნდა ამოქმედდეს და 2019 წლის ბოლოსთვის წარმოებლებს უნდა ქონდეთ უკვე შესაძლებლობა გამართული სისტემა იმისა, რომ მე და თქვენ დილას უკვე სახში დახარისხებული ნარჩენები ჩამოვიტანოთ ზოზოში სპეციალურად მოწყობილ ურნებში, ისევე დავახარისხოთ, რომ შემდგომ ოპერატორებმა მას კარგით, ეხლა რეალობას მივყვეთ ნაბიჯნაბით. იმის გათვალისწინებით, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ისაუბრეს, მხოლოდ დედაქალაქზე იყო საუბარი, ბათუმში რამდენიმე თვით ადრე მოხდა ამ სეპარირების თემაზე, თქვა თუ განსხვავებული ურნების დამონტაჟება, თბილისში ეხლა დაიწყო და სულ რამდენიმე წერტილი არის, როდესაც განსხვავებული ურნა არის, რომელიც თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ ნაგვის გადაყრა უნდა ხდებოდეს შერჩევით. ბიზნეს კიდევ სხვა რეალობა უდგას. რა რეალობა ეს და ამ დებულების დაახლოებითი შინაარსი თუ მაინც იმიტომ თქვენ ამბობთ რომ არ იცით. არა და ერთ თვეში ეს დებულება უკვე ძალაში უნდა იყოს და მოქმედი იყოს. ეს მხრივ საუბრის დასაწყისში ახსენეთ რომ ვალდებულება არსებობს მათ შორის ჩანაწერის რომ ბიზნესთან იყოს კონსულტაციები და ერთად გაიარონ. მოდით მაშინ ჯერ 2018 წლის ბოლოზე ვისაუბროთ რა რეალობის წინაშე აღმოჩნდებით ერთ თვესა და სულ რაღაც 5 დღეში. ბიზნესმა უნდა მოასწროს მიღება, განხილვა, შესაძლო შენიშვნების მიწოდება, შეთანხმება და ეს ყველაფერი პირველი ამბავი უნდა შევიდეს ძალაში. დიახ, ბატონო გიორგი, მე მგონი ეს უკვე არ რეალობია. ხო, ეს მე მაშინ დღეს რა ინფორმაცია აქვს? დღეს რა რეალობაში არის ბიზნესი? ის 5 კომპანია, რომელიც ერთიანდება ამ გაერთიანებაში, 6 და მე 7 ალბათ შემოგვერთება, ეს არის PepsiCo.
გასაგებია კოკაკოლაზე შემილია და მადლობა. რის მიხედვით შეგიძლიათ ან რის მიხედვით შეგიძლიათ აი საქმე წინ წაიგდოთ მარტივად თქვა და ბიზნესი გადაეწყოს რაღაცა კონკრეტულ გეგმაზე რა შეგიძლიათ თქვენ გააკეთოთ და დღეს რა გჭირდებათ მაშინ ვისთან კომუნიკაცია გჭირდებათ მე ერთადერთი სანამ გივი პასუხს გასცემს უბრალოდ წინაზე რაც კომენტარი გააკეთა და აბსოლუტურად არარეალურად მიმაჩნია ერთი თვის განმავლობაში მთელი კასკადი ამ ყველაფრისა მოხდეს სულ რო ხვალ გამოუგზავნონ ასოციაციას ან ყველა მწარმოებელს ის დებულება ეს ჩემი მოსაზრებაა ბოდიში ჩაგეჭირ ბატონო თუმცა ეს ეტაპობრივი იქნება და ალბათ არ არის ეტაპობრივი შედის ზალაში პირველი იანვრიდან 2019 კანონის მიხედვით პირველი იანვრიდან უნდა იყოს ზალაში შესული კი ბატონო მართალი ვიზანდებით უნდა აღინიშნოს რომ წარმოებრის გაფართოებული ვალდებულება გულისხმობს ძალიან რთული სისტემის შექმნას ინფრასტრუქტურის შექმნას სახელმწიფოში ეს გახლავთ ესე იგი ჩვენი ყოფის შეცვლა ყოველდღიური ყოფის შეცვლა მით უმეტეს დიასახლისების მაგალითად თვითონ სამზარეულოს მოწყობილობის შეცვლა იმიტომ რომ ფრაქციები უნდა დამანაწევროთ ხომ მართალია დამატებითი ურნები ან დამატებითი ადგილის გამოყოფა უნდა ის სახში. შემდგომში ჩვენ უნდა შევიმუშაოთ ჩვენ რომ ჩამოვიდეთ და ეზოში მოწყობილ ურნებში განვათავსოთ შესაბამის ასევე სეპარირებულში ახალი ინფრასტრუქტურა უკვე ეზოში ხდება ინფრასტრუქტურა ესეც წარმოების მოსაწყობია ოღონდ მერიებთან და რეგიონებთან შეთანხმებით შემდეგ უნდა მოვიდეს ეს კონტრაქტორი რომელიც ამას წაიღებს დანიშნულების ადგილზე და დანიშნულების ადგილზე მიდის უკვე არსებულ ინფრასტრუქტურაში, რომელიც ასევე ჩვენი შესაქმნელი იქნება, ან უკვე არსებულში მივიდანთ. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვქნით დამატებით სამუშაო ადგილებს, ვქნით საკმაოდ გასათვალისწინებელ ბიუჯეტში დამატებით შემოსავლებს. ძალიან გასათვალისწინებელი იქნება. საუკეთესო პირობებს იმისათვის, რომ ისა რა ქვია, ჩვენი ქვეყანა უფრო სტუქთა იყოს ვიზუალურადაც. რა თქმა უნდა. არა მარტო გარემოდაცვით, არა პირდაპირად ვეხმარებთ ტურიზმის განვითარებას და პირდაპირ ვეხმარებით გარემოს დაცვას იმისათვის, რომ მოხდეს როგორც ჩვენში ჩვევების შეცვლა და ადგილზევე ნარჩენების სეპარირება და იმ ნარჩენების რეციკლირება და გადამუშავება გარემოს დაცვითი გამართლებული მეთოდებით, რომელსაც დღეს ევროპა იყენებს, ეს არის წარმოების გაფართოებული ვალდებულება. ეს ახლა თლიანი ახალი ინფრასტრუქტურა, რომელიც როგორც ინგლისელი ამბობენ, ეს არის win-win solution. იგებს როგორც მთავრობა, მოსახლეობა, ასევე ბიზნესიც. ბიზნესი იგებს იქიდან, რომ ის თავისივე ბიზნეს ეგვინა გამომდინარე, რაც შეიძლება ნაკლები დანახარჯებით მოდის კანონმდებლობასთან შესაბამისობაში, არგებს გარემოს და არგებს მოსახლეობასაც და თავის მომხმარებელს. მოდი მაინც დაველოდოთ რაღაცას ალბათ თქვენ მაინც მიიღებთ. მე მხოლოდ შემილია დავაანონსო, რომ ჯორჯია პლასთან დაკავშირებით და ამ გაერთიანებასთან ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ ახლა საუბარს, იმიტომ რომ რეალურად რეგულაციები, რომელიც ჯერ კიდევ 5 წლის წინ დაანონსდა, სწორედ პირველი იანვრიდან შევაძალაში, აი რა შევაძალაში, რა მოქმედება და რა არა, ამაზე მე მგონი ახალ წლამდე კიდევ ერთხელ მოგვიწევს საუბარი გივი კალანდაძესთან, რომელიც სწორედ ამ IP ჯორჯია პლასის თავმჯდომარე გახავთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. და მე იმედი მაქვს, რომ მაგ დროისთვის თქვენი რაოდენობა 7-იც და გაცილებით მეტი იქნება. იმედია.